საარჩევნო თარიღის გამოცხადების შემდეგ საარჩევნო კამპანია უკვე ოფიციალურად დაიწყო ლეიბორისტულმა პარტიამას დღეს. შალვა ნათელაშვილმა საგანგებო განცხადებები გააკეთა და მოსახლეობას მხარდაჭერისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა. გამოსვლისას ნათელაშვილმა ასევე ისაუბრა არჩევნების თარიღზეც და ეს თარიღი ხელისუფლების კიდევ ერთ პროვოკაციად შეაფასა. ისტორიას შეცდომას აღარ გვაპატიებს. ერთხელ მაინც გვანდეთ ქვეყანა და ჩვენ გადაგარჩენთ. დიდარს სავართმევთ, ღარიბს დაუბრუნებთ. სამშობლოს აღვადგენთ. თავი არ გაიყიდოთ და არ შეშინდეთ. ღმერთი არ ჩვენთან, ვიცხებთ. პროვოკატორმა სააკაშვილმა 1 ოქტომბერს არჩევნები დანიშნა, იმიტომ რომ ამ პერიოდში კავკასიაში ტარდება რუსეთის შერეგებული ძალების მასშტაბური სამხედრო წვრთნები და მისი სურვილია რომ საარჩევნო კამპანიაში და პიარის ასპექტში გამოიყენონ საერთ მომენტი და თქვას რომ ხალხი თუ არ მოგწონს ხმას, აგერ დაიწყება ომი და უბედურება. ეს არის წინასწარ გათვლილი პროვოკაცია.